ესტომა დაუშვა ხორდი ალბამ, ვაკო ყაზანიშვილმა წაიღო ბურთი და მისთვის მხოლოდ პიკეა. ყაზაიშვილი პასი არ გამოსდის, თუმცა შეტევის გაგრძელება შეიძლება. ოქრიაშვილი, ჯიხაური და ოქრიაშვილი და 1-0. 1-0, აი ამ შეტევას ველოდით და ესპანეთის ნაკრებს უკვე სენსაციურად საქართველოს ნაკრები გადის წინ. ბრავო! აი კონჩეტევა, წინვალე კონჩეტევა, ჩვენ ვამბობდით რომ მთელი გუნდი წინ მიდიოდა ესპანეთი და დაისაჯა დელ ბოსკეს გუნდი. ბრავო, კვლავ ყაზაიშვილი იყო ბრწყინვალე, პიკემ მოახერხა მისი შეჩერება, მაგრამ უკანაც არ დაბრუნდნენ ესპანელები. ძალიან კარგად შეტევაში. კი, ჩვენები უფრო წამოყვნენ, ასე ვთქვათ, აყვნენ ტემპში ყაზაიშვილს, ვიდრე ესპანელები დაბრუნდნენ უკან. პიკეს ვიჩვენებენ, მაგრამ მთავარი შეცდომა დაუშვა ხორდი ალბამ, როცა პასი გააკეთა ცუდი სერხიო რამოსის მისამართით, შემდეგ პიკე თითქოს ყველაფერი სცადა, მაგრამ აი აქ გაექცა უკვე შემდეგ ჯიხაური და თამაშგარე არ იყო, დავიჯერო? ჯიღაურმა შესანიშნავად იმოქმედა, მანამდე რა კარგი იყო ყაზაიშვილი. დღეს საუკეთესო ყაზაიშვილი აშკარად ჩვენი ნაკრების რიგებში. აქ ჯიღაურმა შესანიშნავად ითამაშა და 1-0, 1-0 დავწინაურდით. მოულოდნელი შედეგი.